თუ Google-ის საძიებო სისტემაში სიტყვა ანულირებას ჩაწერთ, წაიკითხავთ, რომ ანულირება, ანულაცია არის რამე აქტის ხელშეკრულების უფლების, ანუ უფლებამოსილების გაუქმება. Შემდეგი რასაც Google-შივე ნახავთ, კობახიძის და კომპანიის ბრიფინგია, რომელზეც ბატონ მაირაკლიმ განაცხადა, რომ შარლ მიშელის დოკუმენტი ანულირებულია. Აღარ არსებობს. Ფაფუ. Ასე უთხრა ოცნებამ არა ევროპას და კარი გაუღო რუსეთს. ისედაც არ იყო ეს კარი საკმაოდ საიმედოდ დაკეტილი. Politika, რომელიც მართველ ძალას აქვს კრემლთან მიმართებით, ხშირად მოიხსენიება როგორც არგაღიზიანების პოლიტიკა. Ოცნების ოპონენტები კი ამას მამებლურ პოლიტიკას უწოდებენ და იწუნებენ. Არგუმენტად აქვთ რომ ხელისუფლების ამ მიდგომას შედეგი არ ჰქონია არც ერთ ეტაპზე. Მოდის რუსი და მოცოცავს. Ჩვენ უკან ვიხევთ და ნელ-ნელავ პატარავდებით, უმცირდებით. მოქალაქეებს გვიკლავენ, იტაცებენ, ბაღში და ბოსტანში არ გვიშვებენ. Ჩვენ არ ვაღიზიანებთ, პირიქით. Ვანგრევთ ინსტიტუციებს და ამით ზუსტად კრემლს ვაჩვენებთ, რომ ჩვენც თქვენნაირები ვართ. Გაიხსენეთ, როგორი ზარზე იმიჰქონდათ კრემლის პროპაგანდისტულ არხებს და სააგენტოებს თბილისში 5-6 ივლისის მიმდინარე მოვლენებზე. Დროშის ორჯერ ჩამოხევასა და დაწვაზე. Ეს ხომ არ ყოფილა უბრალოდ დროშის ჩამოხევა, ეს იყო ღირებულებების დაგლეჯის და დაწვის მცდელობა. Დიდი ხანი ასე ახლოს არ ყოფილვართ ჩასაყლაპად გამზადებულ მტრის ხახასთან. Არ უსმენთ არავის, ვინც პირდაპირ გვეუბნება, რომ რუსეთი შეგვჭამს. Არც იმათ უსმენთ, ვინც ირიბად მიგვანიშნებს, რომ ამ პოლიტიკით უბრალოდ დავიღუპებით. საზოგადოების ნაწილი ვერ ხვდება, რომ რუსეთისთვის დღემდე ცეკვის და სიმღერის ანსამბლი ვართ. Კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მე ვარ თორნიკე კვერენჩხილაძე და წარმოგიდგენთ ჩემს სტუმრებს. Georgi Ruhadze, Strategiuli Analizis Centris Damphuznebeli, Saertashevisho Urtiertobata Specialisti. Georgi Melashvili, Tavispali Universitetis, Saertashevisho Urtiertobebis Teoriebis Lektori. Da Georgi Kandelaki, Evropuli Sakartvelos Tsevri. Asove chagvertveba Vano Majavariani, Socialur Mesnerebata Doktori. Mogesalmobit, vadonebo, madlobas mogasaneb studiashi mobzanebistvis. Universitetis Saertashevisho Urtiertobebis Teoriebis Lektori bzandebit tken. Albat khshirad gaqt saubari studentebtan ამ ჩვენ მოცემულობაზე რაც გვაქვს ახლა რუსეთთან ურთიერთობის კონტექსტში თუნდაც რა ქვია იმ პოლიტიკას რაც აქვს დღეს საქართველოს რუსეთთან მიმართებით თქვენ სიზიარებთ რომ ეს არ გაღიზიანების პოლიტიკა ანუ თეორიულად რომ დაგვანახოთ ის რასაც პრაქტიკაში პრინციპში ვხედავთ თეორიულად ჩვენ იმას ვხედავთ რომ მოქმედი პოლიტიკა სრულიად გაუმართლებელი არის საქართველოს ნაირი ქვეყნისთვის. ანუ ჩვენ იმის ნაცვლად რომ მაქსიმალურად წარმოვაჩინოთ ჩვენი თავი, შემოვიყვანოთ უფრო მეტი დასავლეთი, ვაჩვენოთ დასავლეთს რომ ჩვენ ფასეულობრივად, ღირებულებრივად ვართ იმავე ორბიტაზე, იმავე სფეროს ნაწილი, რომელსაც არის დასავლეთი. Ჩვენ ამის ნაცვლად ბოლო პერიოდში ვცდილობთ რომ არ გავაღიზიანოთ რუსეთი, ჩვენ ვცდილობთ რომ მაქსიმალურად ჩავიკარგოთ თავი, არ გამოუჩნდეთ და იქნებ ამ იმედით რუსეთმა თავი დაგვანა. А штрихები რა ჩანს? ეს მიზანმიმართულია თუ უბრალოდ უვიცობით და სიბოროტით მოძიება? იცი, დიდი მნიშვნელობა არ აქვს, უვიცობით ხდება ეს თუ მიზანმიმართული პოლიტიკა არის. Საბოლოო ჯამში ამ პოლიტიკის შედეგად ზიანდება ქვეყანა, ამ პოლიტიკის შედეგად ზიანდება ქვეყნის ევროპული და ევროატლანტიკური მიზნები და საბოლოო ჯამში ჩვენ ხედავთ რომ არანაირი გამართლება ამას არ აქვს. ჩვენ ხედავთ რომ ადამიანებს ისე ვიტაცებენ, ჩვენ ხედავთ რომ ტერიტორიის კიდევ უფრო მეტი ნაწილი ხდება ოკუპირებული და ის მიამიტური აზროვნება, რომელიც არსებობს რუსეთთან მიმართებაში, რომ აი ერთ მშვენიერ დღეს რუსეთში გაიგვიწებს კეთილი მეფე და იმ ოკუპირებულ ტერიტორიებს აფხაზეთს და ცხინვალს დააბრუნებს, ნუ ყველანაირად არის გამომართლებელი ნებისმიერი თეორიული პარადიგმით, რომელსაც არ უნდა შევხედოთ ამ საკითხს. კარგი, რა უნდა ვქნათ? ანუ როგორი პოლიტიკა უნდა ავარჩიოთ? ერთი შეიძლება თეორეტიკოსებს არ დაეთანხმონ ის ადამიანები, რომლებიც პრაქტიკულ პოლიტიკას განახორციელებენ. თქვენი აზრი მაინტერესებს, აი როგორი პოლიტიკა უნდა ქონდეს დაბალანსებულ პოლიტიკას ახსენებელ ხშირად. აი რა მიდგომა უნდა ქონდეს კრემლთან? საქართველოს ალბათ საკუთარი ისტორიის მანძილზე გამოსადა ნებისმიერი მიდგომა, რომელიც შეიძლება წარმოვიდგინოთ. შევარნაძის დროს ეს იყო დაბალანსების პოლიტიკა, დაუკარგეთ აფხაზეთი, დაუკარგეთ ცხინვალის რეგიონის უდიდესი ნაწილი. სააკაშვილის დროს იყო უფრო კონფრონტაციული რეჟიმი, მიახლოებით იგივე შედეგი მოყვა, თუმცა მნიშვნელოვანი განსხვავება იყო ის, რომ სააკაშვილის დროს შემოვიდა უფრო მეტი დასავლეთი ქვეყანაში. შევარნაძემ შეიძლება დაიწყოს, ეს იყო სტამბულის სამიტი, ეს იყო სხვადასხვა აქტივობები, რომელსაც მან საფუძველი ჩაუყარა ამ ყველაფერს, მაგრამ საბოლოო ჯამში ჩვენ დავინახეთ, რომ რეალური მხარდაჭერა, რომელიც მათ შორის აგვისტოს ომის დროს ნახეთ და დღეს არის უბრალოდ აგვისტოს ომის დასაწყისის დღე, უმძიმესი დღე ქართულ ისტორიაში, წარმოვიდა სწორედაც რომ
ამ დასავლური კურსის აღიარების შემდეგ. Მას შემდეგ რაც საქართველოს აირჩია მკვეთრი პროდასავლური მიდგომა და ჩვენ დავინახეთ ამ ყველაფრის შედეგი, ანუ ქვეყანა დაემსგავსა ქვეყანას, შემცირდა კორუფცია და ეს ყველაფერი იყო ზუსტად დასავლეთის მხარდაჭერის და დახმარების შედეგი. ამ კონტექსტში ალბათ აუცილებლად ერთი მაყურებელი მაინც იტყვის იმას, რომ ამას მოყვა ოკუპაცია ტერიტორიების და ეს რომელიც მანამდეც იყო. 93 წელი სოხუმის დაცემის დღე ალბათ ისეთივე მტკივნეული არის როგორც 7 აგვისტო ან 8 აგვისტო. ბატონო გიორგი. უკრაინა საგარეო საკითხებზე როცა ვსაუბრობთ ჩვენ საქართველოს და უკრაინა ბოლო პერიოდში ბოლო წლებში განსაკუთრებით რაღაცა იდენტურ სიტუაციაში ვართ. ვიყავით. ვიყავით. მაგრამ ახლა რასაც ვაკვირდები არის ის რომ ზელენსკი გაცილებით აქტიურია ამ ოკუპაციის ამბებთან მიმართებით, ნატოსთან მიმართებითაც, ვიდრე ჩვენი ხელისუფლება და ჩვენი მიდგომებია. როგორ ფიქრობთ, უკრაინა ახლა გაცილებით წინ არის ჩვენზე ამ მიდგომებით და ამ ნაბიჯებით? Თუ ჩვენ გვაქვს კიდევ შანსი ამ ხელისუფლების პირობებშიც რომ რამე ძრა იყოს თუნდაც ნატოსთან მიმართებით და ევროკავშირთან მიმართებით. სანამ უკრაინაზე გადავალთ, ვეცდები რომ საქართველოსი გიპასუხოთ. ანუ ნელ-ნელა ჩვენ ხედავთ რომ კომუნიკაციის შესაძლებლობა დასავლეთთან არსებული ხელისუფლების პირობებში სულ უფრო და უფრო კლებულობს. მიშელის ხელშეკრულებაზე უარის თქმა მის ეგრეთ წოდებული ანულირება, ეს ალბათ იყო უკვე ბოლო წვეთი დასავლეთის თვალში, როდესაც შეიძლებოდა ქართული ოსმალების ხელისუფლების ნდობა და ზუსტად ამიტომ ეს იყო ძალიან დიდი შეცდომა. თუ დასავლეთი არ ენდობა პოლიტიკურ ხელისუფლებას, დასავლეთის მხრიდან მხარდაჭერა იმ წამსო კლებულობს. ჩვენ დავინახეთ ამის ირიბი ინდიკატორები, ჩვენ დავინახეთ ამის პირდაპირი შედეგები. უკრაინის და საქართველოს სიტუაციის შედარება რთული არის, იმიტომ რომ მიუხედავად იმ გარეგნული მსგავსებისა არსებობს უამრავი განსხვავება. უკრაინა უფრო ახლოს არის ევროპასთან ვიდრე ჩვენ. თუმცა ამის მიუხედავად ორივე ქვეყანამ ნამდვილად უნდა მოახერხოს და ერთიანი გზა აირჩიოს და შეავსოს ერთმანეთი მათ შორის დიპლომატიურ ასპარესზე. ბატონ მარუხაძემ სწორად აღნიშნა ეკონომიკური სტიმულების არსებობა. რუსეთი მუდმივად შეეცდება შექმნას საქართველოსთვის რაღაცა დამატებითი სტიმულები. როდესაც რუსეთმა აღიარა ეგრეთ წოდებული დამოუკიდებლობა, როგორც აფხაზეთის, ასევე ცხინვალის რეგიონის, მან დაკარგა საქართველოსზე ძალიან მნიშვნელოვანი ბერკეტი. ის ეცდება და ის ცდილობს, ჩვენ ხედავთ რუსული საგარეო უწყების მაგალითად რამდენიმე დღის წინანდელი ტვიტები, პირდაპირ იყო საუბარი იმაზე, რომ აი გეორგიევსკის ტრაქტატი რა კარგი იყო და ასე შემდეგ. ჩვენ გვავიწყდება, რომ გარდა უშუალოდ სამხედრო მოქმედებებისა, ასევე მიმდინარეობს ძალიან აქტიური ჰიბრიდული ომი. ძალიან აქტიურად მიდის ისტორიის იარაღად გადაქცევის მცდელობები. 1993 წლის წინანდელი ტრაქტატი ახლაც ისე ახლაც გაახსენდათ, კი ახლაც გაახსენდათ და ახლაც ცდილობენ მის გამოყენებას საქართველოს წინააღმდეგ. თუ ჩვენ გადავხედავთ უახლოეს ისტორიას, ჩვენ ხედავთ რომ რუსეთი ვითომ არასდროს არ ებრძოდა ქართულ სახელმწიფოებრიობას. ყოველთვის იყო კონკრეტული ადამიანი. ჯორდანიას წინააღმდეგ შემოვიდა წითელი არმია, ვითომ შემდეგ და მუშები, ხო? კი, შულავერის კომიტეტი, მუშების გათავისუფლება და ასე შემდეგ. შემდეგ შევარნაძეს ებრძოდნენ, შემდეგ სააკაშვილს და რაღაცა ეხლაც ქართულ სახელმწიფოებრიობას თითქოს ებრძვიან. ანუ რუსეთისთვის საქართველო მუდმივად იქნება ლამაზი ადგილი, სადაც შეიძლება ჩამოვიდეს ტურისტი, დალიოს კარგი, ან არც ისე კარგი. ცეკვისა და სიმღერის ანსამბლს ამ ვიხილავს თქო. ცეკვისა და სიმღერის ანსამბლი. მთავარი წყალგამ, მთავარი ხაზი, წითელი ხაზი რუსეთისთვის არის ქართული სახელმწიფოებრიობა. ის ებრძვის ყველა მეზობლის განვითარებას. შევხედოთ ესტონეთს, ბალტიის ქვეყნებს, შევხედოთ უკრაინას, რუსეთს არ უნდა, რომ საქართველოს იყოს განვითარებული სახელმწიფო ინსტიტუტებით. ამ ინსტიტუციური განვითარების წინააღმდეგ გამოდის რუსეთი დღეს, როგორც საქართველოსში, ასევე უკრაინაში. ახლა უნდა დავუბრუნდეთ შეკითხვას. საქართველო და უკრაინა ერთნაირად სულ სიტუაციაში არის. ერთი მოწინააღმდეგე, ერთი ოპონენტი ყავს და ბუნებრივი და ლოგიკური არის, რომ ორივე ქვეყანამ ერთად უნდა იმოქმედოს. ჩვენ ხედავთ, რომ ახლა ჩვენ უკრაინაზე უფრო ჩაბმული, ვიდრე როგორც ადრე იყო, მაგალითად
უფრო აქტიური დასავლურ ფრონტზე ჩანდა საქართველოს შეხვედრები, რაღაცა თუნდაც ვიზიტები, რაც ამ ქვეყანაში ხორციელდებოდა. Машин ახმა, ну, მე ყოველ შემთხვევაში ასეთი მქონდა, რომ უკრაინას ჩვენზე იყო რაღაცნაირად მოჯაჭული და ახლა ვუყურებ, რომ პირიქითა. Უკრაინის პრეზიდენტი ჩადის საოკუპაციო ხასთან და ის ცდილობს, რომ რაღაც ნატოს საკითხები დაძრას, უფრო აქტიური იყოს. ეს როგორ მოხდა? Როგორ გაქრა? Амазе უნდა იყოს პოლიტიკური ნება. ჩვენ ხედავთ, რომ უკრაინაში დღეს პოლიტიკური ნება არის, ეს ნება არის ძალიან აქტიური და უკრაინა ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ საკუთარი ინტერესები დაეკავა. რეპლიკის სახით მითხარით. Ანუ